მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. Და თქვენს წინაშია ოშოძენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე, რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან. Ხო, ნახოთ. Რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან და რას იზავს ეს ადამიანი, რა ნაბიჯებს გადმოდგამს და ასე შემდეგ. Როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში თქვენ? Ტარო. Ეს არის ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. მეათე რაღაც ერთი პერიოდი მთავრდება და იწყება ახალი. მოდით ვნახოთ აბა რა იყო მანამდე? რა იყო მანამდე? აქ ჩანს თქვენი წინდა უხედავი ნაბიჯი გადადგმული ამ პიროვნებასთან. Და იცით რა არის ამ ერთის მხრივ? Ესეთი წინდა უხედავი ნაბიჯი გადადგმული და მეორე მხრივ იცით რა, აი რაღაცა ახალი დაიწყეთ თქვენ ცხოვრებაში, გესმით, ახალი პერიოდი. Ეხლა რაღაცა გაიარა ამ ახალმა პერიოდმა, რაც დაიწყეთ აი ამ ადამიანთან ეს კონტაქტი. Და როგორ ხედავს აბა ამ ურთიერთობას და როგორ ხედავს? Თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, თითქოს შორიდან უყურებთ ამ ურთიერთობას, აი როგორც დამკვირვებელი, ასე ვთქვათ, დამკვირვებელი და რას ხედავთ, რა დაინახეთ? დაინახეთ ის, რომ თავიდან, ესე იგი, თავიდან თქვენ იყავით ძალიან, ვთქვათ, შეყვარებული და ნუ არა პრინციპში ეხლაც ჩანს თქვენი შეყვარებულობა, მაგრამ ეხლა რა არის, იცით? ეხლა უკვე ახალი ხედვა, თითქოს ახალი რაღაც მოთხოვნილებები გაგიჩნდა თქვენ ამ ურთიერთობის მიმართ, ამ კონკრეტული ადამიანის მიმართ. აი ცვლილებების პერიოდი შემოვიდა. კი ბატონო, ცვლილებების დროც დადგა ამ ურთიერთობაში და ვნახოთ ეხლა რა ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება უფრო სწორად. Როგორ გაგრძელდება? Ეს ურთიერთობა გადაიზარდა რაღაცა ისე ერთგვარი სტრესი, იცით, რაღაც სტრესული მდგომარეობა, რომ თქვენ უკვე აღარ გაკმაყოფილებთ ესეთი ურთიერთობა, ესეთი სავარაუდოდ თქვენ გინდათ უკვე რომ ეს გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნება ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით. Როგორი რეაქცია იქნება ამ პიროვნებისგან? Ამ პიროვნებისგან მინდა გითხრათ, რომ თქვენ უთხარით ამ პიროვნებას და ამისგან არ ჩანს ცუდი პასუხი. აი ჯერ თითქოს რაღაცა ისეთი სტრესი იქნება, სტრესივით კი არა და რაღაც ცოტა შეიმუშნება, ცოტა ეხამუშება ეს ინფორმაცია, მაგრამ შემდეგ რომ გაანალიზებს, აი ნახეთ რომ გაანალიზებს, ყველაფერი კარგად იქნება. მისაღები ხართ თქვენ ამ ადამიანისთვის. Ну гешинят, ну нервиულობთ. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Აი ნახეთ, ჩემო კარგო, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Როგორ იქნებით ერთად? Როგორ იქნებით ერთად? ერთმანეთზე უკეთესი არგანები ამოდის თქვენთვის, ვინც მიყურებთ ახლა. თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. Таро ხო გახსოვთ, რომ ვამბობ ხოლმე ლატარის პრინციპით მუშაობს. Თუ თქვენზე რაღაც დასაწყისი რეზონირდა, მაშინ შემდეგაც თქვენი იქნება. Ეს ურთიერთობა მართალია თქვენ თავიდან ძალიან ისე წინდა უხედავად გადადგით ნაბიჯი, მაგრამ გაამართლა ამ სიტუაციაში, შეიძლება ითქვას რომ გიმართლებთ ამ ურთიერთობაში. Როგორ მოსწონს ტაროს ეს ურთიერთობა? ნახოთ აბა როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა. ურთიერთობა სადაც სიყვარულია და სადაც გაგება და სადაც კომპრომისია, რაც მთავარია, კომპრომისი. Ახალგაზრდებს შორის, ახალგაზრდაცოლქმარს შორის თუ კომპრომისი არ არის, იქ უკვე წარმოიშვება ხოლმე უსიამოვნება. აი ეს ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა ჩანს, ძალიან და ნახოთ პერსპექტივა, აი გრძელვადიანი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ნახოთ. Ცოტა აქ ჩანს, იცით რა, თქვენი წარსულზე, წარსულის რაღაც წარსულიდან ვერ გამოდიხართ, იცით, კიდე მოყვებათ რაღაც აი ეს წარსული წლები, რაღაც ცუდად გახსენდებათ და გამოდით ჩემო კარგო, იმიტომ რომ ასეთი ბედნიერება გელოდებათ და რაღა გინდათ წარსულში ვერ გავიგე. ხო, აბა ვნახოთ ახლა, ვნახოთ. აი ნახეთ, თქვენი ცხოვრება ჩანს, ეს აქეთ გამოდოთ.
ესე იგი, აი ამ ბედნიერებას, სანამ ეს ბედნიერება დადგება ხო თქვენ ცხოვრებაში, მანამდე თქვენ რაღაც ისეთი გზა გაქვთ გავლილი, რაღაც დაბრკოლებებიანი და რა გინდათ, აღწევთ კიდევაც ჩანაფიქრს. აღწევთ რა გინდათ. არაფერი არ გეთქმით ბედზე. შვენიერი ინფორმაცია, მინდა გაჩვენოთ და განახოთ ეს. ენახეთ. აი ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. ცოტა მარჯვნივ ჩანს ის წარსულზე, წარსულის ფიქრებში ყოფნა და წარსულის ფიქრებში წასვლა და ეს არ გინდათ, ეს გაუშვით. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი, ახლა ნახოთ მეორე ვარიანტი. რა გელოდებათ კონკრეტული ადამიანისგან, აბა ვნახოთ. პირველ ვარიანტს ყველაფერი სიკეთე და კარგი ბედნიერება ელოდება კონკრეტული ადამიანისგან. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი, რა გელოდებათ კონკრეტული ადამიანისგან. კონკრეტული ადამიანისგან გელოდებათ, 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 ყველაფერი კარგი. აქთ ამ ურთიერთობაში წამყვანი ხართ თქვენ და ლიდერი ხართ თქვენ. ისეთი ურთიერთობაა, სადაც თქვენ გეკითხებათ მამაკაცი ბევრ რამეს, თქვენ ხართ წამყვანი. და იცით რა არის, აი სამყაროც გითხათ გვერდით, იცით, თქვენ მხარს იჭერს. ხო, რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცას უშვებთ წარსულში, არ ვიცი რას. მოდით ნახოთ, ეს ხომ არ ეხება ამ ურთიერთობას. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობაში რაღაცა პრობლემა ჩანს. მეორე ვარიანტისთვის ვსაუბრობ. პირველ ვარიანტში ყველაფერი ისე კარგად ამოდიოდა და მეორე ვარიანტში აი ნახეთ, რაღაცა ცრემლები ჩანს. აი ადამიანი ოდნავრო დაგელაპარაკოთ ცოტა ისე მეგობრულად და ძალიან თბილად, ესევე ღაპაყობით წამოგივად ცრემლები. რაღაცა განცდებში ხართ, ჩუმ განცდებში. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. რას ფიქრობს კონკრეტული ადამიანი თქვენზე? რას ფიქრობს კონკრეტული ადამიანი თქვენზე? ეს ადამიანი არ არის სერიოზულად თქვენს მიმართ, იცით? მინდა გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ცოტა ძლიერი ხართ, ლიდერი ხართ ამ ურთიერთობაში, აი ეს პიროვნება მაინც შეიძლება არც მოსწონს ეს. აბა რამდენად მოსწონს ამ პიროვნებას თქვენი უფროსობა ამ ურთიერთობაში? თქვენი უფროსობა ამ ურთიერთობაში. იცით რა არის, ეს ადამიანი თქვენ გემორჩილებათ. კი ბატონო, გემორჩილებათ თქვენ. მაგრამ რაღაც არ გაკმაყოფილებთ კიდევ ამ ურთიერთობიდან. შეიძლება იყოს ეს ამ ურთიერთობას ტარო ხედავს თქვენთვის, როგორც აი რაღაც განსაცდელს, იცით, იმიტომ რომ ცრემლები დაგუბებული ცრემლები ჩანს აქ. რაღაც თითქოს გაცივდა ეს ურთიერთობა, თითქოს რაღაცა იძულებით არის ეს პიროვნება თქვენთან. აი რაღაცა ხდება, აი თქვენი ფიქრები, რომ როგორ შეცვალოთ ეს ურთიერთობა. იცით რა არის, ხოლმე როგორ შეცვალოთ? რა თქმა უნდა, მეტი სიყვარულით, მეტი და მრავალფეროვნებით. მოგედეთ თქვენს რჩეულს ხელი, წადით, გაიშენეთ თეატრში, წადით ოპერაში, წადით სადმე პიკნიკზე, წადით. გამრავალფეროვნეთ ურთიერთობა. მოსწყინდა კაცო, ხედავთ არა? მოსწყინდა კაცს თქვენთან აი სულ ერთფეროვანი ცხოვრება. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა გაილამაზოთ. თქვენ თვითონ უნდა შესთავაზოთ ამ თქვენს ურთიერთობას რაღაც მეტი და მეტი ელფერი, რაღაც კარგი სანახაობები, რაღაც სხვანაირად დაინახავთ მერე სხვა სიტუაციაში ერთმანეთს. წადით ერთად დაისვენეთ სადმე. და ნახოთ, აბა თქვენ გრძელვადიანი პერიოდია მაგათად 2 წელიწადზე, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას 2 წელიწადზე? აბა ნახოთ, ჰარმონიული ურთიერთობა ჩანს. კი ბატონო, დალაგებული ურთიერთობა. აი სამყაროს თანადგომაც გამოჩნდა. და თქვენ ახდენთ ბევრ ამეზე დაკვირვებას, იცით? აი თითქოს უკვე მიღებული გაქვთ რაღაც გამოცდილება და რაღაცით ძალიან ისეთი უარყოფითი აზრები რატო გიტრიალებთ. მოიშორეთ თავიდან ეს რაღაცა მარჯლაძუნა აზრები, ხო? და თან გეშინიათ კიდევაც, რომ ეს ურთიერთობა არ დაიმსხვრეს. ამიტომ კარგზე იფიქრეთ, კარგზე, მხოლოდ კარგზე.
Ai ესეთი იყო მეორე ვარიანტი. Მოდით კიდევ ერთი ვარიანტი დავამატოთ მესამე. Ერთის ამობით არის და მოდით ნახოთ მესამე ვარიანტი. Რაზელოდება კონკრეტული რაზელოდებით კონკრეტული ადამიანისგან. Აბა ნახოთ. Რაზელოდებით კონკრეტული ადამიანისგან. Როგორ ხედავთ, აბა ნახოთ მესამე ვარიანტი. Როგორ ხედავთ თქვენ? Am ურთიერთობაში. Თქვენი iluzia, iluziaში იმყოფებით, რაღაც თითქოს მოტყუებული ვით, რაღაცა ინახეთ, თქვენი განსაცდელი ჩანს, რაღაც ქვეცნობიერის დონეზე თითქოს გადაკეტილი გაქვთ რაღაც ეს არხები, იმიტომ რომ ეს თვითონ ეს არკანი, აი აქ ორი ქვეწარმავალი, რომელიც კეტავენ აი ამ გზას ქვეცნობიერის, რომ თქვენ არ შეიცნოთ რაღაც რაც მოგელით ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ რა მოგელით. Თქვენი რაღაც ემოციური გამოფიტვა ჩანს ამ ურთიერთობიდან. Რა ხდება? Რადა რაღაც ვერ გრძნობთ თავს კარგად, ჰარმონიულად, ჩემო კარგო. Ამას მოყვება ის, რომ რაღაც გამოღვიძებასავით, გამოღვიძებასავით, რომ თქვენ დაინახავთ რაღაცას ახალს, ახლებურად თქვენ ცხოვრებაში ამ ურთიერთობაში. Აბა ნახოთ, რას დაინახავთ. Თქვენ და იწყებთ უკვე მოქმედებას, გესმით? მოქმედებას იწყებთ, აი მთელი თქვენი არსით. Რაღაცა ისეთი ენერგია მოდის თქვენგან, ისეთი ენერგია და მოდით ნახოთ ახლა საით რას აპირებთ, აბა ნახოთ ამ ურთიერთობაში რას აპირებთ. Აპირებთ რაღაცას გარღვევას, აი რაღაც იცით რა არის მორალურობა, თითქოს გბლოკავთ ამ ურთიერთობას, რაღაცის თქმა გინდათ და ვერ ამბობთ, რაღაცის გაკეთება გინდათ და ვერ ამბობთ. Ნახოთ აბა ეს ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს თქვენს მიმართ. Რას ფიქრობს თქვენს მიმართ? Თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება კი კარგად გრძნობს თავს. იზღებულობს ამ ურთიერთობას ისეც როგორც არის, იმიტომ რომ თვითონ კარგად გრძნობს თავს. Და თქვენ ვერ გრძნობთ თავს, იცით? Მასთან ერთად კარგად. Თქვენ მოთმინებაში ხარ, სულ ითმენთ, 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 ითმენთ. Და აი, რა ვიცი, საკუთარ თავს რაღაც აიძულებთ, რომ უნდა მოითმინოთ. Რომ იყოთ ერთად. Უამრავი წყვილი ვიცი ასეთი, როცა ითვენენ, იმიტომ რომ იყვნენ ერთად. ხო, დაბა ნახოთ, რამდენად კომფორტულია ასეთი ყოფნა ამ ურთიერთობაში თქვენთვის. Ну, აი თქვენთვის მისაღები ყოფილა. Მისაღებია თქვენთვის. Იცით რა არის? Აქ ჩანს უფრო ფიზიკური არა, მაგრამ ჰარმონიული, სულიერი მდგომარეობა ჩანს თქვენი რაღაც თითქოს არ გინდათ დარღვევა ამ ურთიერთობის, რაღაც კარგიც გახსოვთ, იცით? კარგიც გახსოვთ ამ ურთიერთობიდან და არ გინდათ მიტოვება აი ამ სივრცის, აი ამ პიროვნებისგან წასვლა არ გინდათ. თითქოს აი მცუცაც მიეჩვიეთ მის მინუსებს, მის პლიუსებს, ყველაფერს მიჩვეული ხართ ამ პიროვნებასთან. Და ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. კი ბატონო, კი ბატონო, თქვენ ისე ხართ ერთად შეკავშირებული, შეკავშირებული, რომ თქვენ ვერაფერი ვერ დაგაშორებთ მიუხედავად იმისა, რომ თლად ბედნიერი არ ხართ ამ ურთიერთობაში. Და ესე იგი, ძირითადი შეკითხვა რა იყო? Რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? Რას ელოდებით კონკრეტული ადამიანისგან? Აბა ვნახოთ, რას ელოდებით. Რას ელოდებით? Ელოდებით რას, იცით, რომ ამ ადამიანმა უფრო მეტად იფიქროს თქვენზე. Თითქოს თქვენთვის არ ძალია, თითქოს რაღაცა სხვადასხვა ფიქრებით არის დაატვირთული მისი გონება და ამას ვერ ეგუებით, ვერ ეგუებით ვერანაირად. Და მოდით აბა ვნახოთ, შეგუება რამდენად მოხდება ამასთან. Კი, იცით რა არის? კომპენსაციას აკეთებს რაღაცა, იცით? შეიძლება ამ ადამიანი, ეს ადამიანი ვერ არ გითმობდეთ დროს, მაგრამ რაღაცა გაცხოვრებდეთ. Რაღაცა ცხოვრებას გაძლევთ ეს ადამიანი. არ ვიცი, აი კარგი ცხოვრება გაქვთ, კარგი შემოსავალი გაქვთ, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება აი რაღაც აღარ გაკმაყოფილებთ, გესმით? Და ეხლა ამ არ დაკმაყოფილებაში ეხლა თქვენ მიხვდებით ალბათ, რაც იქნება, რაც არის ეს. სხვა ყველაფერი გაქვთ ამ პიროვნებასთან, ცხოვრება, ამასმა, ასე შემდეგ, რომ აი რო თქვენ აი ესეთი მიწიერი რაღაცა სურვილები,
გარდა რაღაცა მე მგონი ინტიმის საკითხია აქ ცოტა მოუგვარებელი ხო რაღაცა ესეთია იმიტომ რომ სხვა ყველაფერი ნორმაშია და დარჩა ერთი ეს ხო რაღაცა გაციებული სარეცელი მოდით ასე ვთქვათ გაციებული სარეცელი და ვნახოთ ება თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა აგრძელების პერსპექტივა. თქვენ არსად წამსვლელი არ ახართ, მინდობილი ხართ ბედზე, ცხოვრებაზე და უკვე მოერგეთ, იცით, მორგებული ხართ აი ამ სიტუაციაზე, როგორც ხართ, ისე ხართ. იმიტომ რომ სხვასთან შეიძლება უარესად იყოთ და ამიტომ ისევ აქ ხართ. ვიდრე რაღაც გაირთულოთ, რაღაცა თქვენი ცხოვრება ახალი დეკორაციებით და ახალი ცვლილებებით. აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ხო ცვლილებები ვახსენეთ და ცვლილებებიც ამოვიდა. თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ცვლილებებია, აბა ვნახოთ ამ პიროვნებასთან არის ცვლილებები, კი ბატონო, ამ პიროვნებასთან არის ცვლილებები, რაღაცა იცვლება თქვენს ურთიერთობაში. ყველაფერი კარგისკენ, კარგისკენ შემოკარგო, ნახეთ, თქვენი სიხარული ჩანს, აი ამ კონკრეტულ პიროვნებასთან იცვლება რაღაცა სიტუაცია, დალაგდება რაღაცა თქვენ შორის რაღაც ურთიერთობა, ისე როგორც თქვენ გინდათ. აი ესეთი არგანები ამოვიდა. აქედან შემიძლია ამოვიღო რამდენიმე არგანი, ამოვარჩიო, როიწვენე ბედნიერი არგანები, რაც ამ პიროვნებასთან თქვენ წაგადგებათ როგორც პროგრამა. აი ესენი მაგალითად. აი ეს ოთხი არგანი შედგა პროგრამა და ეს დაგეხმარებათ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის დალაგებაში. შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაიღოთ, შეინახოთ და ვიზუალიზაცია ჩაატაროთ, ვიზუალიზაცია მოახდინოთ, აწარმოოთ თითოეულ არკანზე. აი პირველი არკანი მაგალითად, აი ეს როგორი სიუხვე, არაფერი თქვენ არ გაგლიათ. ფორტუნა, ფორტუნა თქვენს მხარეს არის, სიხარული, აი ამაშიც ჩაუღრმავდით ამ შინაარს, ხო? და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად, აი ამ სიტუაციაში. ხო, აი ესეთი იყო მესამე ვარიანტისთვის ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან. ოშოძენ ტაროსგან. ასეთნაირად მივახლოდა დასასრულს ჩვენი საუბარი, ჩვენი საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, რაზე ლოდებით კონკრეტული ადამიანისგან. მივიღეთ ასეთი პასუხი, გაიშალა ტაროს სამ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის. ჩემთვის როგორც შუამავალისთვის თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ ამ ინფორმაციას, ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია, რომელიც გინდათ და პერსონალურად გავშალოთ აი ამ აპლიკაციაში ვიდეოს არის საშუალებით. ვიდეოს არის საშუალებით. მოხდება დაროს გაშლა პერსონალურად. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ გასაუბრების დროს. კარგით შემოკარგებო. მინდა ასეთნაირად დროები დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატება, ბედნიერება, კეთილდღეობა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.